გენ დილამშვიდობისა მეგობრებო, მე ჩამოვედი გერმანიის ფინანსურ დედაქალაქში ფრანკფურტში. სწორედ აქ მდებარეობს ევროპის ცენტრალური ბანკი. ადრე ფინანსურად ლიდერობდა გერმანიის დედაქალაქი ბერლინი, მაგრამ ფრანკფურტმა მალევე დაიბრუნა თავისი ადგილი და დღეს ეს ქალაქი ევროპის ფინანსების მთავარი ცენტრია. ქალაქს ასევე ისტორიულად ყოველთვის ჰქონდა მნიშვნელოვანი სავაჭრო და ფინანსური როლი. შუა საუკუნეებიდან ფრანკფურტი იყო მნიშვნელოვანი სავაჭრო ადგილი, სადაც პირველი ბაზრობა 1150 წელს მოეწყო, ხოლო მოგვიანებით 1585 წელს ფრანკფურტის ვაჭრებმა შექმნეს სპეციალური წესები სხვადასხვა ვალუტების გაცვლისთვის, რის საფუძველსაც ჩაისახა საფონდო ბირჟის იდეა. ფრანკფურტის საფონდო ბირჟის დღიური ვაჭრობის ოდენობა საშუალოდ არის 9 მილიარდი ევრო. ამას ემატება ევროპის ცენტრალური ბანკის დიდი თანხები, რომელიც ყოველდღიურად ასობით ათასი გადახდის სახით მილიონობით და ტრილიონობით ევროს ფლობს. ევროპის სხვა ქალაქებისგან განსხვავებით, აქ ფული ყველაზე მეტად მოძრაობს. ფრანკფურტში ბანკების და ფინანსური კომპანიების მეტი კონცენტრაციაა და კარგი ინფრასტრუქტურა აქვს, მათ შორის დიდი აეროპორტი და უამრავი საერთაშორისო კავშირი. მიუხედავად იმისა, რომ ფრანკფურტი ევროპის ფინანსების დედაქალაქია, აქაც ნახავთ უსახლკაროებს და ადგილებს, სადაც სიარული ყოველთვის არ არის უსაფრთხო. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია მეგობრებო უსაფრთხოება. ალბათ არა მხოლოდ ჩემთვის, ყველასთვის, ვინც მოგზაურობს, იმიტომ რომ როცა მოგზაურობს, უპირველესად თავი უნდა იგრძნოთ უსაფრთხოდ. საინტერესო ფაქტი ის გადამკვდა, რომ ტრამვაიში რო ვიყავი, მამაკაცმა დამიწყო ხმამაღლად საუბარი გერმანულად. არ ვიცოდი ანუ რას ამბობდა რეალურად, ამიტომ არაფერი არ უპასუხე და ამასობაში ინდოელი იყო ჩემი აზრით, ახალგაზრდა მამაკაცი მოვიდა ასევე და მითხრა თუ შეიძლება თქვენთან დავждეო. მე ვუთხარით აბრძანდითქო და ასე მკითხა, ანუ ეს მამაკაცი რას მეკითხებოდა. მე ვუთხარი რომ ანუ გერმანული არ ვიცითქო, არ ვიცი რა მკითხა თქო. აი ამ მამაკაცმა მითხრა რომ ფრთხილად იყავიო, აი სადაც არის ცენტრალური სადგური, აი იქ ახლომახლოს ძალიან ბევრი წამალზე დამოკიდებული ადამიანები ცხოვრობენ და ასევე უსახლკაროები და უსაფრთხო არ არისო, ამიტომ მარტო ნუ წახვალო ასეთ ადგილებშიო და ასე რომ სულ ვცდილობ რომ ესეთ ტურისტულ ადგილებში ჩავწერო ვლოგი, იმიტომ რომ თუ თავს უსაფრთხოდ არ გრძნობთ, ყველაფერს ხიბლი ეკარგება. ახლა კი მინდა განახოთ ფრანკფურტის მთავარი მოედანი, რომერბერგის მოედანი, რომელიც ცენტრალური ადგილი არის ფრანკფურტში. ძველად ამ მოედანზე იყო ბაზრობა, ხალხი ყიდითდა და ასევე ყიდულობდა საქონელს. იგებდნენ ახალ ამბებს და იმართებოდა სხვადასხვა ზეიმი. ეს იყო მათი მთავარი თავშეყრის ადგილი. ამიტომაც რომერბერგის მოედანს ძველი ქალაქის გულს უწოდებენ. თუმცა აქ ძველი არაფერია შემორჩენილი, რადგანაც მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ეს შენობები მთლიანად დაინგრა და აღდგენილია ძველი სტილით. აი აქ ყველაფერი ისეთი ძალიან ტურისტულია, ყველგან კაფეებია, რესტორნები, ასე რომ ძალიან ლამაზი ადგილია რომერბერგის მოედანი. თუ ჩამოხვალთ ფრანკფურტში, აუცილებლად ნახეთ. აი სწორედ ძველ ქალაქში მდებარეობს მეგობრებო ფრანკფურტის საკათედრო ტაძარი. დიდი ხნის წინ, როცა ეს საკათედრო ტაძარი ააშენეს, აქ შეინახეს წმინდა ბართლომეს თავის ქალის ზედანაწილი. ამიტომაც ტაძარს წმინდა ბართლომეს სახელით მოიხსენიებენ. ტაძარი ასევე მნიშვნელოვანი იყო რომაული იმპერიის ისტორიაში, რადგანაც აქ ტარდებოდა გერმანელი მეფეების და რომის იმპერატორების არჩევა. მეორე მსოფლიო ომის დროს წმინდა ბართლომეს ტაძარი დაზიანდა. ინტერიერი მთლიანად დაიწვა და დარჩა მხოლოდ შენობის სახურავის ნანგრევები. ომის შემდეგ ტაძარი აღადგინეს ნეოგოთიკურ სტილში. ახლა შემოვედი მეგობრებო ფრანკფურტის ერთ-ერთ კაფეში, რომელიც მდებარეობს ეკლესიასთან ახლოს და მინდა დავაგემოვნო ფრანკფურტის ტრადიციული დესერტი. ფრანკფურტში, ქორწილში და ასევე დღესასწაულებზე ხშირად მიირთმევდნენ ტორტს სახელად ფრანკფურტის გვირგვინი. ტორტი სიმბოლოა ქალაქის ისტორიაში. როცა გერმანელებს მეფე დაკურთხებდნენ, მეფის საპატივცემულოდ ტორტს მორთავდნენ წითელი ალუბლით, თითქოს და მეფის გვირგვინია. ამ ტორტმა ჩემზე დიდი შთაბეჭდილება ვერ მოახდინა, თუმცა კაფედან ფრანკფურტის კათედრალზე ყურება ნამდვილად შთამბეჭდავი იყო.
რომარბერგის მოედანთან ახლოს მდებარეობს რკინის საფეხმავლო ხიდი. აი ხა ჩვენ ერთად ვნახავთ და დავათვალიერებთ ამ ხიდს. აქ საფეხმავლო ხიდზე არის უამრავი ბოქლომი, მეგობრებო. რკინის საფეხმავლო ხიდზე წყვილები ბოქლომს ამაგრებენ და მარადიული სიყვარულის ნიშნად გასაღებს მდინარე მაინში აგდებენ. ახლა კი მინდა განახოთ ჩემი საყვარელი ხედი. ძალიან მომწონს აი სწორედ ეს ადგილი. ჩემი აზრით ძალიან ლამაზი ადგილია ცათამბჯენების სანახავად. აი ეს რკინის საფეხმავლო ხიდი. ფრანკფურტი მდებარეობს მდინარე მაინის სანაპიროზე, ამიტომაც ქალაქის სახელია ფრანკფურტ ამ მაინ. ამას გარდა ფრანკფურტის ზედმეტსახელია მანჰეტენი, რადგანაც ცათამბჯენების გამო ადარებენ ნიუ-იორკის მანჰეტენს. ფრანკფურტში ყველაზე მაღალი შენობაა კომერცბანკი, რომლის სიმაღლეა 259 მეტრი, ხოლო ანძის ჩათვლით შენობის სიმაღლე 300 მეტრამდე აღწევს. აქ შეგიძლიათ იხილოთ თანამედროვედ აშენებული ცათამბჯენები და ასევე ისტორიული შენობები, მაგალითად ძველი ოპერის თეატრი. სიტყვა ძველი ამ შემთხვევაში სულაც არ ნიშნავს ძველს, რადგანაც მეორე მსოფლიო ომის დროს რომარბერგის მსგავსად ოპერის სახლიც თითქმის მთლიანად განადგურდა და მოგვიანებით ძველი სტილით აღადგინეს. ჩემი აზრით ძველი ოპერის სახლი ერთ-ერთი ძალიან ლამაზი ადგილია ფოტოების გადასაღებად. ხან ასევე ძალიან მიხარია, რომ ძალიან კარგი ამინდია, რომ ჩამოვედი წვიმდა და დღეს ესე ანათებს მოკლედ. გერმანიაში უყვართ წესები, ყველა მწვანე შუქზე გადადის. ხილად იყავით არ დაარღვიოთ წესები გერმანიაში, იმიტომ რომ ძალიან არ უყვართ და შენიშნოს მოგცემენ ესე სახალხოდ თუ დაარღვევთ წესებს. ახლა ვაგემოვნებ მეგობრებო ფრანკფურტში ტრადიციულ კერძებს. ერთ-ერთი არის Handkas mit Musik, ასე ქვია აი ამ კერძს, რომელიც არის ადგილობრივი ყველით დამზადებული ხახვი, ძმარი, ზეთი, ასევე კარაქი და პური. ძალიან უხდებაო. He wants to get a project car with his dad. The trick is where we're going to put it. He lives in an apartment and she wants to put it in the driveway. აი მომყავს რაღაცა. ძალიან განსხვავებული გემო აქვს. რავი, ესეთი რაღაცა ჯერ არ გამისინჯავს. სწორედ ეს არის მოგზაურობის, ესე ვთქვათ, უნიკალურობა, როდესაც მოგზაურობდა. შეგიძლიათ დააგემოვნოს სხვადასხვა კერძები. განსაკუთრებით მომეწონა მწვანე საოსი ფრანკფურტში. ძალიან გემრიელი არის. აი უგემრიელესია კარტოფილთან, ხორცთანაც ძალიან გემრიელია. ეს არის მეგობრებო ვაშლის ღვინო. ეს არის განსაკუთრებული ჭიქა. ასეთი ჭიქით მოგართმევენ. თუ შეუკვეთავთ ფრანკფურტში ვაშლის ღვინოს, ამბობენ რომ ვაშლის ღვინო განსაკუთრებით გემრიელია Handkas mit Musik-თან, ყველის მარინადთან. სიგემრიელის რა მოგახსენოთ, მაგრამ ყველაზე უცნაური და უნიკალური კერძია, რაც კი ოდესმე გამისინჯავს. ჩემთვის არც უგემურია და არც გემრიელი. ასე შევაფასებდი ამ უცნაურ კერძს. ალბათ ყველამ ვიცით, რომ გერმანია ასევე ცნობილია ლუდით. იმდენად ცნობილი, რომ მსოფლიოში ყველაზე დიდი ლუდის ფესტივალი ტარდება ქალაქ მიუნხენში. ჩამოვედი მიუნხენში ოქტობრფესტის აღსანიშნავად. ოქტობრფესტი არის ლუდის ფესტივალი გერმანიაში. ჩემი დილა მიუნხენში არც ისე კარგად დაიწყო. დავაგვიანე ოქტობრფესტის აღლუმზე და იმდენი ხალხი იყო, თან აგრესულები იყვნენ კამერის მიმართ და ძალიან ცუდ განწყობაზე დავდექი. მიუხედავად ამისა, ვცდილობდი გადამეღო რამოდენიმე კადრი აღლუმზე.
ოქტობერფესტი სხვა ქალაქებშიც ტარდება, თუმცა ფესტივალის ტრადიცია მიუნხენიდან იწყება. რატომღაც ოქტობერფესტი გრანდიოზულად წარმომედგინა. გრანდიოზულობაში გულისხმობს შოუს, ორგანიზებულ ფესტივალს და არა ასეთ სირბილს ადგილის დასაკავებლად. მიუნხენში კარავი იხსნება დილის 9 საათზე და მათ, ვისაც არ აქვს დაჯავშნული მაგიდა, რიგში უნდა დაელოდონ გახსნის დღეს და ვინც პირველი შევა, ის იკავებს ადგილს. უნდა გაითვალისწინოთ, რომ ოქტობერფესტზე მაგიდას ვერ დაჯავშნეთ, თუ რაოდენობრივად 8 ადამიანზე ნაკლები ხართ. აი ვცდილობ ახლა კარავში შევიდე და განახო თუ რა ხდება აი აქ. ვეძებდი დასაშტომს და ვერსად ვერ ვნახე. უბრალოდ რომ დავისვენო. სასწაულია მოკლედ. ძალიან ბევრი ხალხია. ძალიან დიდი მედებს ვამყარებდი აი ამ ოქტობერფესტზე, ისევე მზადებოდი რაღაც ძალიან დიდი სიხარულით. თუმცა არ გამართლდა მეგობრებო, არ გამოვიდა, რადგანაც მაგიდა არ მქონდა დაჯავშნული, შესაბამისად 8 ადამიანი უნდა ყოლოდათ, რომ დაგეჯავშნათ მაგიდა. მაგრამ რას ვიზამთ? ასეთი არის მოგზაურობა. აი რაღაცა ძალიან დიდი მოლოდინი გაქვს, რომ აი ესეთ რაღაცას გრანდიოზულს ნახავ, რაც შემთხვევაში მეგონა რომ ოქტობერფესტი იქნებოდა რაღაც საოცრება, მაგრამ სინამდვილეში იყო არაფერი, იქიდან გამომდინარე რომ უბრალოდ დავიღალე სიარულში და იმის ყურებაში თუ როგორ სვამდნენ ლუდს, ასე რომ თავარი ის არის როგორ ზნობ თავს, როგორ კომფორტულად ხართ, ხშირად წყურიათ, როგორი არის თქვენი განწყობა. ჩემი განწყობა გაცილებით უკეთესი იყო ჯაზის ფესტივალზე ფრანკფურტში. ფრანკფურტში რომერბერგის მოედანზე დავესწარე ჯაზის ფესტივალს. ფესტივალი გერმანიის გაერთიანების დღეს მიეძღვნა. აღმოსავლეთ და დასავლეთ გერმანია იყო გაყოფილი და დღეს ქალაქმა აღნიშნა გერმანიის გაერთიანების 35 წელი. აქვე იყო ბაზრობა, სადაც მივირთვით ზეხვი პურთან ერთად. ფხათ, ვუხსტ. ძალიან გემრიელია. ჯაზის ფესტივალი ასეთი ლაზერული შოუთი დასრულდა. Wären wir nicht hier? Diese Frage stellt sich immer wieder und bekommt sogar täglich Kinder.
საინტერესო ფაქტი მეგობრებო, სწორედ აი აქ ფრანკფურტში დაიბადა ცნობილი მწერალი და მეცნიერი გოეთე. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება გოეთეს სახლში. იოჰან ვოლფგანგ გოეთე 1759 წლის 28 აგვისტოს ფრანკფურტში, სწორედ ამ ოთახში დაიბადა. გოეთე ამ სახლში ცხოვრობდა 26 წლამდე და სწორედ აქ შექმნა ცნობილი გერმანული ნაწარმოები ფაუსტის პირველი ვერსია. გარდა იმისა, რომ ის მნიშვნელოვანი პოეტი და მწერალი იყო, ის ასევე გატაცებული იყო ხატვით. მან ასევე ჩააბარა იურიდიულ ფაკულტეტზე და თქვენ წარმოიდგინეთ, გოეთე ასევე იყო მეცნიერი. მან შექმნა ფერის თეორია და ყურადღება გაამახვილა ადამიანურ აღქმასა და ემოციების მნიშვნელობაზე ფერთა მიმართ. გოეთე საკმაოდ შეძლებულ ოჯახში დაიბადა და ამაზე მეტყველებს წითელი ოთახი. გოეთეს მამამ ეს ოთახი ელეგანტურად მოაწყო განსაკუთრებული შემთხვევებისთვის, როგორიც იყო გოეთეს დის კორნელიას ქორწილი. ამ ოთახში წითელი აბრეშუმის ფარდები სადღესასწაულო ატმოსფეროს ქმნის. ასევე შტამბეშტავია როკოკოს ჭაღი და ჩინური სტილით მოხატული კედელი. კუთხეში კი სათამაშო მაგიდა, სადაც გოეთეს დედა თამაშობდა ნათესავებთან და მეგობრებთან. ასევე გოეთეს ოჯახში დიდი ყურადღება ექცეოდა განათლებას და ეს ბიბლიოთეკა გოეთეს მამის სამუშაო და სასწავლო ადგილი იყო. ბიბლიოთეკის ოთახში გოეთეს მამას ასეთი პატარა ფანჯარა ჰქონდა, რათა ქუჩის მეტი ნაწილი დაინახა. თუ ბავშვებს სურდათ მამისთვის შეუმჩნევლად დაბრუნებულიყვნენ სახლში, ისინი მეორე მხარეს ირჩევდნენ, რათა მამას არ ენახა. ასე წერს იოჰან ვოლფგანგი თავის პოეზიასა და სიმართლეში. გოეთეს სახლში ასევე ვნახე რომანტიზმის მუზეუმი, რომელიც საკმაოდ შტამბეშტავია. გოეთეს სახლიც სხვა შენობების მსგავსად მეორე მსოფლიო ომის დროს განადგურდა და ორიგინალი ნახაზების, ფოტოების და ნანგრევებიდან შემორჩენილი ფრაგმენტების გამოყენებით აღადგინეს. ჩემი აზრით, გოეთეს სახლის და რომანტიზმის მუზეუმის ნახვა ნამდვილად ღირს ფრანკფურტში. კიდევ ერთი საინტერესო ადგილი არის ფრანკენშტეინის ციხესიმაგრე, რომელიც ფრანკფურტიდან სულ რაღაც ნახევარი საათის გზაზეა. დიდი ხნის წინ ამ ციხესიმაგრეში ცხოვრობდა გამოჩენილი ექიმი, ანატომი, ალქიმიკოსი და თეოლოგი იოჰან კონრად დიპელი. ის აქ ატარებდა უცნაურ ქიმიურ ცდებს, სწავლობდა ძვლებს და ცდილობდა შეექმნა მარადიული სიცოცხლის ელიქსირი. ლეგენდის თანახმად, იოჰან კონრად დიპელი თავის ცდებში იყენებდა მკვდარი ცხოველების სხეულებს, ადუღებდა მათ ქვაბში და ასევე მან ღამით სასაფლაოზე ადამიანის ნეშტიც ამოთხარა. ბევრი ფიქრობდა, რომ ის ქმნიდა რაღაც უცნაურს და საშიშს. ასეთი მისტიკური ისტორიის წყალობით ფრანკენშტეინი ცნობილი გახდა მთელ მსოფლიოში ინგლისელი მწერლის მერი შელის ლიტერატურული პერსონაჟის ადამიანის სახით, ამაზრზენი ფანტომის წყალობით. გოთური რომანი ფრანკენშტეინი ან თანამედროვე პრომეთე გადაიღეს მინიმუმ 70 ჯერ. რომანი მოგვითხრობს ახალგაზრდა მეცნიერზე ვიქტორ ფრანკენშტეინზე, რომელმაც უცნაური ექსპერიმენტით შექმნა ცოცხალი არსება სხვადასხვა სხეულის ნაწილების გამოყენებით. ამ წიგნისა და მასზე დაფუძნებული საშინელებათა ფილმების წყალობით თავად ციხესიმაგრე გახდა ცნობილი მთელ მსოფლიოში. მიუხედავად იმისა, რომ ციხესიმაგრე წიგნში არ არის ნახსენები. ციხესიმაგრე და მისი შემოგარენი იქცა ერთ-ერთ პოპულარულ ტურისტულ ადგილად გერმანიაში, სადაც დღესასწაული ჰელოვინი რამდენიმე დღის განმავლობაში გრანდიოზულად აღინიშნება. მოდი შევაჯამოთ ახლა ჩემი ვიზიტი ფრანკფურტში. გულახდილად გითხრათ, ძალიან არ გავგიჟებულ ვარ ფრანკფურტზე, თუმცა ნამდვილად გავგიჟდი ასეთ ლამაზ პატარა ქალაქებზე, ლადენბურგი და ლიმბურგი. რატომღაც ეს ადგილები სოფლად აღვქვი, ალბათ სიმშვიდის და სილამაზის გამო. ასე გამოიყურება გერმანიაში პატარა ქალაქი ლადენბურგი. ლამაზი ფერადი სახლები შემოდგომის ფერებით ულამაზესია, ხოლო ლიმბურგში ნამდვილად ზღაპრული სილამაზეა. აქაც არის ასევე ფერადი ლამაზი სახლები ვიწრო ქუჩებით. მინდა განახოთ მსოფლიოში უძველესი სუნამოს სახლი, ფარინეს მუზეუმი, საიდანაც იწყება ოდეკოლონის ისტორია. იტალიელი ჯონ მარია ფარინა დასახლდა გერმანიაში, ქალაქ კიოლში. მან შექმნა პირველი თანამედროვე სუნამა ოდეკოლონი. ეს სახელი მან ქალაქის საპატივცემლოდ დაარქვა. ოდეკოლონს სიტყვით ნიშნავს წყალი კოლონიდან. ძველად ამ ქალაქს რომაელებმა კოლონია დაარქვეს, რაც ლათინურად დასახლებას ნიშნავს. მოგვიანებით ამ სახელმა გერმანულ ენაში ფორმა იცვალა
სახელად და ქალაქს Köln უწოდეს. ხოლო Köln ფრანგული წარმოშობის სიტყვა, რომელსაც ასევე ინგლისურ ენაში იყენებენ. 1709 წელს სწორედ ამ ადგილას დაიწყო მსოფლიოში უძველესი სუნამოს წარმოება. დღესდღეობით კი ეს ადგილი არის მუზეუმი, ხოლო სუნამოს ქარხანა სხვა ადგილას მდებარეობს, რომელსაც ფარინას შთამომავლები მართავენ. ფარინას სუნამოს შთაგონება იტალიაში გაზაფხულის წვიმიან დილას დაიწყო. როცა მანდილით გაიღვიძა, ციტრუსების, ბალახებისა და ყვავილების სურნელი იბრძნო. ასე შექმნა მან პირველი ორიგინალი სუნამო ოდე კოლონი. ეს არის ძველი სუნამოს ბოთლი, სადაც წითელი ტიტაა გამოსახული. ფარინას ოჯახი ტიტას ჯერ კიდევ იმ დროიდან იყენებს, როცა ტიტები იშვიათი და ძვირფასი იყო. ასევე შეგიძლიათ უყუროთ ვლოგს ამსტერდამი გაზაფხულზე, სადაც ნახავთ მსოფლიოში ულამაზეს გაზაფხულის ბაღს უამრავი ულამაზესი ტიტებით. ამ ოდე კოლონს იყენებდნენ ცნობილი ადამიანები: დედოფალი ვიქტორია, გოეთე და ნაპოლეონ ბონაპარტი. ნაპოლეონს განსაკუთრებით ეს სურნელი იმდენად უყვარდა, რომ ამბობდნენ ყოველ დღე 1 ბოთლს იყენებდა. ტურის ბოლოს კი მეც ასეთი პატარა ორიგინალი სუნამო მაჩუქეს. მუზეუმში ტურზე ვიდეოს და ფოტოს გადაღება არ არის ნებადართული, თუმცა მაღაზიაში ნებადართულია. ჩემი აზრით ღირს ამ მუზეუმში სტუმრობა ასეთი უნიკალური გამოცდილებისთვის. ასევე ვესტუმრე Köln-ის საკათედრო ტაძარს. დასავლური ტრადიციების თანახმად სამმა ბრძენკაცმა მოინახულა წმინდა მარიამი და ახალშობილი იესო და მას სამნაირი წვენი მიართვეს: ოქრო, გუნდრუკი და მური. ეს ადგილი გამორჩეულია იმით, რომ სწორედ აქ ინახება სამი ბრძენის ნეშტი. დღეისათვის სულ ეს იყო, მეგობრებო, თუ ისიამოვნეთ ვლოგით, არ დაგავიწყდეთ ვიდეოს მოწონება. ხავთ არ დაეზაროთ ასევე კომენტარები, რადგანაც თქვენი აზრი არხის განვითარებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. მადლობა მხარდაჭერისთვის და ბედნიერ დღეს გისურვებ.